გამარჯობა მეგობრებო, მოკლედ რომ შეგპირდით, გადავიღებ მეთქი ვიდეოს. არ ვიცი თქო Brawl Stars-ი ან სხვა მეთქი. რადგანაც ვიღაცა დადე Brawl Stars-ი კი არა Roblox-ი გადავიღო მეთქი, მეო და მაშინ შევიდეთ Roblox-ში და რა თამაში გადავიღოთ და გიწერიათ, მაგრამ მაშინ მოდი მე გადავიღებ ბრეინ როტების მოპარვას და ხმა არ შეიმჩნევს მეგობრებო, სხვა ხმა არის. აუ, აქ ჩემი სამი ის ყოფილა მეგობარი მეგობრებო. და ვისაც უნდა რომ გადავიღო სხვა თამაშებიც, დამეწერთ კომენტარებში. მეგობრებო, ეს სხვა ხმა იყო და გთხოვთ არ შეიმჩნიოთ, ალბათ გაწუხებთ, მაგრამ არ თავენ, რა ვქნა მეგობრებო. აი შემოვიდით, ნახეთ. აი მეგობრებო, ჩემი მაგარი ბრეინროტები. მაგარი ბრეინროტებია, ბომბარდილო, კროკოდილო. მოდი გეტყვით ვინები მყავს. მოკლედ გლორპო, ტრდილო, ჩიმაზენი ბანანინი, კიდე ბერი დიგუს ბომბიკუს და პარავენ. მოდი გამოსვა. ბომბარდილო, კროკოდილო, ბალენა კაპუჩინა, ამას რა ქვია, შეაბრაკადაბრა, მამის სახელა კაპიბარილო ქოქოსინი, ჩიმაზენი ბანანი ისევ და რაინო თოსერი. რა მოკლედ მეგობრებო. ასეთი ბრეინროტები მყავს და რებიფცი გავაკეთე დღეს. ორი რებიფცი და აქ შევიძლია სამი ვიღიმე დავსვა რა. სამი ბრეინროტი. კაკრას აქ დამოსვლა მითიკი 14 და მეგობრებო, თქვენ ერთი არის სიგუგამელო, ბუფვადელო, ნუცა, ერთი წამით მეგობრებო. ნუ ის ფრივამელო და მეორე თქვენ თუ ხედავთ, მე მგონია ეს არის ნუცა, ბომბინი გუზინი. გუზინი მაპატიეზნაო. და მე მინდა რომ შემოიაროს მადენ და ოპა ბომბინი გუზინს დავითრიეთ მეგობრებო. 1 მილიონი. და ნუ ნახეთ, პირველი არის ფეგუგამელო ვარდელო და მეორე არის თუ არ ვცდები ისა. რა ქვია, მითიკი რა ქვია იმას. აი რა ისა მეგობრებო გავიხსენო სახელი. და ეს ლაზერები 100 წამი. მოდი ვნახოთ აბა ბრეინროტების მოპარვა ჯერ. ვიარდოთ ჩვენი ესენი რომ მოვიპაროთ ბრეინროტები. პირველ რიგში დაგვჭირდება ეს, მეორე ეს და კიდე ეს. აი ესენი დაგვჭირდება მეგობრებო, რომ მოვიპაროთ ბრეინროტები და აქ არ მინდა შენი ნული ბრეინროტები ძო. მოდი გადაგიშველო ლამაზად. რომელი იყო ტრეკტა 28 წუთში მე გვიქნება ჩვენ დასაწყისად, მანამდე არ დაგაუწყდეთ რომ გამოიწეროთ სახში და დალაიქოთ ვიდეო. მოდი ეგ კვაცეკო. ახლა მეგობრებო, ანუ ეს როგორ მუშაობს ეს გაქრობის ისა? ხო ხარ? კიდე თუ დააჭირე, გაჩნდები რა. და ვისაც უნდა დამიმატეთ, ბატერია ილია 2 ერთიანი თუ არ ვცდები და 4 რუიანი რა. ასე მახსოვს. თუ არა, 2 რუიანი და 4 ერთიანი რა მეგობრებო, ვისაც უნდა დამიმატეთ. აბა რაღაც ბომბინი გუზინი უფრო მეტ შექმნით, მომარტელი კროკოდილო. კროკოდილოს კაკ და ბომბინი გუზინი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფასტ შეშებში მეტად რა. ხმა შემშენთ მეგობრებო. წავიდა. ეს ორი ბიტა რატომ აქვს? აი მეგობრებო, ჭედავს ეს თამაში ცოტა და არა უშავს გაჭედა, მაგრამ მოვაგვარებ მერე ცოტა ხანში. ამ პრობლემას როცა გამოდიხარ, არა აქ ყარავენ. უშ ყარავენ. გადიხარ. იმენა ტიპი მოვიდა ბაზასთან, არ მოიპარა. დაინახა რომ მოვდიოდი. და მოიპარა ჩემი არ ასე. და წავიდა უბრალოდ, წავიდა, არა ეს ტფის გარეშე წავიდა. როცა იმის გარეშე წავიდა დარტყმის გარეშე. აბა ამას ზევით ნახოთ რამდენი რევოლუცია აქ ერთი. გვეხნება, მაგრამ დაკეტა. მეგობრებო, არა აქვთ ამათ კაი მაგარი ბრეინოტები და ერთი ვნახო, აბა გავიშუროთ. არა ამას. აი მეგობრებო, მაგარ აი ერთი დაგჭირდება აქედან. ფრიგუგამელო ვხვარდელო. აუ ეს არ ყავს. იქნება ეგა ეს. არა. ამასთან აზრი არ აქვს. ბაზას ძალიან დიდ ხანში ახსნება, აბა ვნახოთ მოვიპაროთ და თუ დაგვარტყმეს ეს უბრალოდ მოვიპაროთ. ბონეკა ამბალაბუ. დამარტყე ძმაო. დამარტყე. რა გიჭერდა ძმაო ინტერნეტმა? მოგიგვარებ თუ გინდა. აუ, ეხლა ბონეკა ამბალაბუ არა. ჩავარტყე. დამარტყე რა. მოვიკლა მაშინ. Perochello lemonchello. ლეგენარი მეგობრებო, თქვენ თუ ვეთანხმებით რომ ლეგენარიზე უკეთესი არის მითიკი, დამიწერეთ კომენტარებში, იმიტომ რომ მითიკებში ნახე ბომბომინი გუზინია მითიკებში, აინოთოსტერინო, ბომბარდილო კროკოდილო და ლეგენდარებში არც ისე მაგარია. თუნგი რატოა მეგობრებო, ასეთი ნუპური რა. ამას რაინოთოსტერინო არ ყავდა? ჩემაზინი ბანანი შეიძლება ძმაწვეყო, Chimpanzini bananini. მადლობა. იმენო ტიპმა მაშუქა. აუ რა გინდა ძმა? იმენო ტიპი არაფერს არ აძლევს. რომ მოვიპარო და მაინც მარტყამს ყველა ორ. აბა ვნახოთ ამას რამდენ წამში. აი მეგობრებო, კაკრას იმდენი ყავს, რამდენი ის ყავს რაც მინუთა. აი ისა დაითრ. აი ეს მინდა მეგობრებო, ჩემაზინი ბანანის არჯუნიუროა და ბოლოში ფრიგუგამელი მინდა, ეგ მინდა მეგობრებო რა. ნუ მინდა რომ მოვყარო რა და უნდა გავაძრო უეჭველი. ეს ვინა, ისე ჩემს გვერდითაა აგერ ვიღაცა. ყიპიტროპი და ისეთ. ორი ნუბური, მაგრამ რუსა მინდა რა ვთქვა. ამას ორი სართული აქვს. ესაც ორ სართულიანი კაი მაგარი ვიყავ. დღეს მე მეგობრებო რებიჩი გავაკეთე, მაგრამ ნუ ნახე, ჩემს დასვაძლევდი ბრეინოტებს და არ წაიღო რა. და ნახევარი ყველას გაყიდვა მომეწია ორის გარდა, იმიტომ რომ რებიც ვაკეთებდი მაგერჯერა რა, ეგეც რო გამაყიდა რანაირად ეგეც. ეგ რანაირად იქნებოდა. და ამიტომაც გავყიდე ეგ ორი. კი არა, ეგ ორი დავტოვე მარტო. ხო და გავაკეთე რებიცი და აი ასე მეგობრებო და თხოვთ გამოვიწერეთ. რომ ავიდეთ და Roblox-ში რაღაცა ძალიან მოწყენია ეს თამაში, იმიტომ რომ ნახე ეს სად? აუ, რას მიჭედას? ვერ გავიგე მეგობრებო, სადაა ეს გასაქრობი? მე კუზინის ფული გავიღოთ აბა. მოდი საქრობი რომ მქონდეს. უყარავდი მაგრამ არა და არა ბალერინა კაპუჩინო გაიხნი ტიპს მივედი თუ არა არ ყავს აი ამას ყავს ამას ყავდა მაგარი მაგრამ აი რა დავიმატო? რომელიმეს მოვყარო? პროსტო რომელია ეგ მითხარით ახლა. იმენ, აი ესა. შეთავაზო დამატებები და აქ თუ დაეხატება. აი ეს ბიჭი. აი. აგერ. ვთხოვ დამატებას. მინიკუსინი ყავს მეგობრებო ვუძებით. აბა ვნახოთ რამდენ წამში იქნება. ოპა, შემოვიდა ვიღაცა. აბა ვნახოთ ვინ აყავს. ეს აყავს. როცა მისახელე. ჯიმანძინი ბანანინი? ხო, ჯიმანძინი ბანანინი ფრიგუ გამელო. ეს მეგობრებო ფლეშ კორეა. ფრიგუ გამელო. ვოი, ეხსნება. გაიხსნა. ძმას ბრუმ რა კაპინის. უმოდლო კროკოდილ არა, ეგრეთისთვის მჭირდება. ფრიგო კამელო. აა ვიღაცა ჩემ აზაზე მელოდებოდა. მეშინია. ფრიგუ გამელო მეგობრებო, დამიწერეთ ვინმე თუ გყავს და შემოდით ამ თამაშში, დამიმატეთ, მომაპარიეთ, იმიტომ რომ აი მყავდა, მაგრამ არ ვაკეთებდი აი სავიცოდი ის ნაშეხდებოდა და აი ლირილირილარ მინდოც. ეს საგაშიში რო გავაკეთო. ასამდე ცოტა მოკლია და მოდი ფულები ერთი ავიღოთ, ასე რომ ექნება. მაგრამ ცალკე ჯერ ბრეინ როტები 1-200 მილიონი რომ ექნება. არა, 200 რაღაცა მილიონი რომ ექნება. მოდი ძმაო. აი, მეგობრებო, ესე თავაცე. მიდი რა. მალე განხსნება? მეგობრებო, ამას ეხსნება რამდენში? 25 წამში. აუ, მე გამეხსნა. არა. მოდით. აი, ესე. ახლა ამას მოვპაროთ, მოდით. პაროთ. მეგობრებო, ამას ფრიგუ გამელოს ავახევთ. ესე შემადგენლობის ნახო, ხვალ როგორი და მეგობრებო, ვინც ბალეში ყოფთ. ხომდე? თო იმოყორო. ფრიგო კამელო. ფრიგო კამელო. აუ, ტიპი მაგარია ძალიან იმენა. ფასა იმენა რამე არ ატყობინებენ ძმა. ფასა გაგეხსნა ბოს, ვინმე მარ მოგპაროს, ასე ატყობინებენ ძმა იქნება. Gangster Futera. აბა ვნახოთ ამას ვინ ყავს ისევით რომრგაბის სკინი რო აქვს. უი, 13 წუთიანია მეგობრებო, დამთავრდება ვიდეო, რადგან ვერაფერი ვერ გავაკეთეთ დღეს და ნახვამდი.